სამყაროთა გზაჯვარედინზე, სადაც ძველი მიწა თავის საიდუმლოებებს ინახავს. პატარა სამოთხე, რომელიც მხოლოდ ღირსეულთა ხვედრია. შენ უბრალო მეომარი არ ხარ. შენ ამ მიწის გული ხარ. ეს უბრალო ომი არ არის. ეს არის ბრძოლა სამყაროს სულისთვის. ზოგიერთი ქვეყანა გიგანტების ჩრდილში ცხოვრობს, მაგრამ ჩრდილშიც შეიძლება ცეცხლის დანთება. ამ სამოთხის მოსაპოვებლად მხოლოდ იარაღი არ კმარა. რწმენა ერთადერთია, რასაც ვერავინ მოერია. სწორედ ამ გზაჯვარედინზე წყდება ძლიერთა ბედი. ისინი ცეცხლით მოვიდნენ, მაგრამ ვერ გაგვტეხენ, რადგან ჩვენ ვიცავთ რწმენას, ღირსებას, თავისუფლებას. რამდენი დამპყრობელიც არ უნდა მოსულიყო, აქ ყოველთვის ისმოდა ერთი ხმა. ღმერთო, დაგვიფარე. ცეცხლი და რწმენა. მალე.